მე ვარ კირა ფოფხაძე 7 წლის. სწავლობა 76-ს საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა არის ტკბილეულის მომზადება, ბალეტი და ხატვა. მინდა კონდიტერი გამოვიდე და ტორტები ვაცხო. დედი კარო არის კონდიტერი, მეც მინდა რომ ვიყავ კონდიტერი. გემრიელ ტკბილეულს გავაკეთებ. Cupcakes და ტორტებს დონატებს. მე უკვე ვიცი ბევრი რამის გაკეთება. მაგალითად ბლინის. ბლინი კეთდება კვერცხისგან და ფქვილისგან. კიდე შაქარისგან. სოდისგან კიდე რძისგანაც კეთდება. ჯერ კვერცხი უნდა ჩასხა ქვავში, მერე შაქარი უნდა დააყარო და აურიო, მერე ფქვილი უნდა დააყარო და უნდა აურიო და მერე სოდა უნდა ჩააყარო ცოტა. მერე ტაფაზე უნდა დასხა და გამოვა ბლინი. ბლინი ყველაზე გემრიელია შოკოლადთან ერთად. მაგრამ ჩემს საყვარელი საჭველია ბულკი. ჩემი ბიძაშვილი მარია რო დადიოდა ბალეტზე, არ მოწონდა, უბრალოდ თამაშობდნენ და მე ერთ მულტფილმს ვუყურა და შემიყვარდა უფრო ბალეტი. ამ მულტფილმს ერქვა ბალერინა. ძალიან მოწონს ბალეტის კაბა. მე უნდა მქონდა ვარდისფერი ბალეტის კაბა, იმიტომ რომ ვარდისფერი ჩემი საყვარელი ფერია. ალბათ მალე შევალ ბალეტზე. მინდა სცენაზე გამოვიდე და ბალეტი ვიცეკვა. ჩემი აზრით ვაჩუქებ ყვავილებს და მოეწონებათ. ასე რომ მეყვარს ხატვა, მაგრამ ხატვაზე ჯერ არ დავდივარ. გონი ვიყავი 6 წლის თუ 5-ის ძალიან ლამაზად დრო დაიწყე ხატვა. მე ვიცი გოგონას ხატვა, პეპლის ხატვა, კიდე ბიჭის ხატვაც ვიცი. ყველაფრის ხატვა ვიცი. ალბათ ხატვის ნიჭი მაქვს. ყველაფრით მეყვარს ხატვა. ფანქრით, ფლამასტერით და საღებავებითაც. ზოგჯერ ვითხოვნები, მაგრამ არ აუშავს. ერთი ძალიან კაი ნახატი აქვს. დახატე გოგონა და არის გაზაფხული. ძალიან მეყვარს თამაში. მე საყვარელი თამაში არის დამალოვანა და სერბელში შეჯიბრება კიდე. და კიდე სათამაშოებით თამაში. მეყვარს ბარბებით, კიდე პანტერებით, პინგვინებით და ძაღლებით. სახში მაქვს 5 კარგი სათამაშო. ყველაზე უფრო მეყვარს სათამაშო ძაღლი, რომელსაც ქვია ოზი. ჰასკი არის, მაგრამ არ ეკვინება. კომპიუტერიც მაქვს, მაგრამ არ მუშაობს. ჩვენ სკოლა მომწონს მე. იმიტომ რომ ლამაზი არის და კაი მასწავლებლები არიან. ბუფეტიც კაია და კლასელებიც კარგები მყავს. ჩვენ კლასელები ზოგი ცალქევი არიან, ზოგი ჭკვიანები. ბიჭები უფრო ცალქევი არიან. მე ცოტა ცალქი ვარ და ძალიან ჭკვიანი. იმიტომ რომ სწავლა ვიყარს. ჩემი საყვარელი საგნებია ბუნება და ქართული. ჩემი საყვარელი მასწავლებლებია ციცოვა სწავლებელი და მერიკო მასწავლებელი. გვარები არ ვახსოვს, მაგრამ ორივეს კაი გვარი გაქვს. რო გაიზრდები, მინდა გამოვიდე ბალერინა. ახლა მინდა ვიყო 9 წლის, იმიტომ რომ მომწონს რომ ვარ 9 წლის და მაღალ კლასში რა ვარ. მინდა დიდი ვიყო, მაგრამ ბავშვობაც მომწონს. ყველაზე კარგი ასაკი ვქონდა 5 წლის, როცა ვიყავი. ზუსტად ვარ ხსნი რატომ, მაგრამ ასეა. სახში ცხოვრობთ მე, დედა ჩემი, მამა ჩემი და ჩემი ძმა. ჩემ ძმარი 18 წლის და ქვია პეტრე. პეტრე არის კაი ბიჭი, კარგად სწავლობს, ცოტა თავაშიც უყვარს, ცოტა ცელქიც არის პეტრე, ცოტა ნერვებსაც უშლის. მაგრამ არ აუშავს, მეც უშლი ცოტა ნერვებს. კიდე უნდა ყავდეს ერთი და და ერთი ძმა. მამაკო არის ძალიან მხიარული და თბილი. მე ვარ მამიკოს გოგო.
დედა ყარის ძალიან მშრომელი და ლამაზი. მე და დედა ორივე ლამაზი გოგოები ვართ. მე ვარ მხიარული, ლამაზი და კეთილი. ჩემ შვილებს დავარქმევ ალექსეს და ბარბარეს. ყოველივიდან გავარ ვარდს. არ მეყვარს კითხავ. არ ვიცი, მაგრამ არ მეყვარს კითხავ. ჩემი აზრით ბალეშევი ყარდება. საგერად ყარს მულთველების ყურება. ჩემი საყვარელი მულთველია წითელი ფეხსაცმელი. ჯადოს მორე ჯახი რომ ქანდეს ყველა ბორს ვაჯოქეზე სათავაშოს და ტკვილაულებს. სამგზავროდ მინდა წავიდე საფრანგეთში. ფული რომ ქონდეს ვიყიდიდი ჰასკის. ძალიან მიყვარს მეცხოველები. განსაკუთრებით მიყვარს ძაღლი, კატა და ზაზუნა. გარეული ცხოველებიდან მინდა სახლში მყავდეს მაიმუნი. წინა მონაწილემ დაინტერესა ასეთი შეკითხვა. რამდენ წლისა თოვლის ბაბუა? ჩემი აზრით თოვლის ბაბუა არის 22 წლის. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. რომელია მისი საყვარელი ფილმი? ჩემი საყვარელი ფილმია წითელი ფეხსაცმელი. მიყვარს საქართველო. იმიტომ რომ კარგია. ბედნიერება არის ჩემი აზრით ვინმას რა გაახარებ. მე ყველაზე ძალიან გამიხარდა და თოლის ბაბუმ რა მოვიტანა პარიზის ბილეთები. 24 აპრილს ჩვენ დაბადების დღეზე უნდა წავიდეთ. მე ვარ ბედნიერი ადამიანი. თუ მოგეწონა ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ რჩეული თაობის არხი.